ზუგდიდისა და მესტის ახალი დამაკავშირებელი გზა სვანეთში 136 კილომეტრიანმა ცემენტ-ბეტონის გზამ ამორ ქალაქს შორის მგზავრობის დრო 8-დან 2 საათამდე შეამცირა. ახალ გზაზე დღეს საქართველოს პრეზიდენტმა ეკონომიკისა და რეგიონული განვითარების მინისტრებთან ერთად გაიარა. მაგისტრალზე ორი ახალი გვირაბიც აშენდა, გაკეთდა რამდენიმე სახე და გადასასვლელი. გზის საფარის უმეტეს ნაწილზე ბეტონი დაიგო. გზა გასული საუკუნის 30-იანი წლების შემდეგ აღარ შეკეთებულა, ამიტომ მშენებლებს სრულიად ახალი გზის აშენება მოუხდათ. გამაგრებები რომელიც გააკეთეთ გვერდებზე ხარია საკმაროდ? და ესე იგი ეს არის ჩვენ რამდენიმე ვარიანტი ქონდა შერჩეული, ეს არის ყველაზე მყარი ვარიანტი, თითქმის მანქანის შეჯახების შემთხვევაში გამორიცხავს მანქანის გადავარდნას. პროექტი თავიდან მანქანები უფრო მაგარია ვიდრე ბეტონის გამო. თან ბევრად უფრო მაგარია და გასთავარია მუშაობს. ხისტი არა როგორც ბეტონი და მთლიანობაში მთელ პერიმეტრზე რაც დაჭიმულია, ეშნურები ამანქანას აკავებს. ესე იგი სამი ვარიანტი ქონდა და ეს სამი ვარიანტიდან თელ გზის პერიმეტრია და სუდაცულია ყველგანის პროექტი. ნიშნები ყველგან არის, ხო? აბსოლუტურად ყველგან არის ნიშანი საგზაო და ღამეს ამრეკლიანი ბოცკინტებია რო ხედავთ ბატონ პრეზიდენტო და ეს გზა საბოლჯებში განათებულია. აი ამის მეშვეობით უპრობლემოდ ღამეს მოღამე ჩოლებრუს სიჩქარეზე მოძრაობა შესაძლებელია, ასე რომ აი ეს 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 ყველა შესახვევაში სავარი ყველგან სადაც და აი ეს და ზვავსაც ის მდგომარეობა ორადგზე იყო ბატონ პრეზიდენტო სას ეს შავღელი ქვია ეს ეს ისტორიული მომენტია ძალიან მომჭირეთ მან კლდე ის ნაწილი ვაკეს მომჭირეთ და შესაბამისად აი ახლა მივახლოვდებით იმ ნაწილს და უკვე საფუძვლის რობო შეიძლება ის კლდე საიდან ძვავი საიდან მოდიოდა ზვავი ძალიან მომჭირეთ იმიტომ რომ წვიმის შემთხვევაში ესეთი ადგილი იყო დამრეცი რომ ჩამოქრონა ყველა შემთხვევაში ასე რომ მაქსიმალურად კომფორტული გზა არის. პრინციპში ესე იგი ეს რთული რელიეფი გზა უკვე აღარ არის იმ გაგებით რომ ზვავები და რაღაც ქვეები და ესე აქ მიყვებოდა ერთხელ ჩაურს მესტიელი რომ დიდი სამბით იყიდეს იქ ეს ოაზიკი იყიდეს გამოიყვანეს ოაზიკი რაც მაშინ ძალიან დიდი რაღაცა იყო და მოკონდა მოღავდათ ამე მოდიოდა ძალიან ისეთ და გზაზე მოდიოდნენ და წინ თურმე ისე ჩtildeმა გამოიალო ზემოდა და ძღოს უთქვია რომ ესო ზემოდან მოგონავს დათვიო და და თოფის ქონია და თოფის გამომზადებია და რომ ისვლა ზუსტად ის ჩამოგორდა და დათვიკი არ ქვა აღმოჩა პირდაპირ დაეცა კაპოტს და ახლა გამოყალი ლუაზიკი გაურადგა და ეს ისტორია შემორჩა ერთი 30 წლის წინადელი ეს ყვები ან ამას როგორც ასე რომ ეხა ქვები აღარ დაგორდება ხო? არა მაქსიმალურად არის და დათვები? დათვები შეიძლება ბატონო მიხეილ, აბედნიერად ჩვენ ხელახალით ხედავთ. დიდი მადლობა. მადლობა. ბატონო, ზოგადად. დიდება თავისუფლებას. თავისუფლებას დიდება. ბრავო, აშა. აია.
მე მგონი შეიძლება ხმავილები ამათ არ ჩამოტარე ხოლანდი. ხოლანდიდან რა ისა? აქ არის ყველაფერი ისეთი ლამაზი ადგილს. ახალი გზით ხოლანდიდან ჩამოტარე. ესე იგი ისეთი ლამაზი, აი მართლა აქ ცერდი მოცხარია ტყეში ძალიან მაგარი. არის ეს უამრავი სხვადასხვა ყველები, არის უამრავი რაღაცა ის რითაც სპეციებს აკეთებენ სვანები თავის სამზარეულოსთვის. რატო არის ძალიან გემრიელი კიდე ამათ ხორცი ყველაფერი აი ეს გუპტარი ისა რა. აი სპეციებს უკეთებენ ამას ძალიან მაგარს. მარტო კუბდარის ამყავლების გამო ჩამოხშირად ეხლა სვანეთში რა ლამაზია. ხო, ამყავლებს უნდა ჩემოვერა დამსახურება. ყოველ ჯერზე კი არ მოქცევენ. მარტო ლამაზი თვალების გულშიც არ მოქცევენ. აქ სულ რაღაცა უნდა უკეთოთ. მე არ მაჩვენებს. მიშა! აჩოქაი. დიდი ხანი მოვიდოთ. კი. გამოჩ. გაიზარქვე არა. კარგად, ასეთი კაი გზები გავკეთებ და ყველაფერი წინ მიდის საქართველოში, ქვენი მოსვლის მერე. ბალეთად მოხერ. ოჩა, ოჩა. გამარჯობა ყველაფრის მადლობა და თქვენ შემოგა გაგიხებ რაბარ ექნება ჩემ სასახლეში მომგას მოესწარი მადლობა თქვენ მოესწარით ყველა როგორც ადამიანი შენი გენას ძვალე შენი გენას ძვალე მალადეს დიდი მადლობას მოგახსენებ მე აი უმესი მადლობა ბატონო მადლობა თქვენ ბირიქი კარგად იყავით შენ და შენი ამხანაგებიო ჩვენ გამოვედით 12-ე ჯურიდან სადღაც 15 წუთი გავჩერდით სადღაც ჯამში სამი გაჩერებ 8-ზე თავიყოთ 12-ზე გამოვედით ახლა არის ესე იგი 2 საათი 45 წუთი საათი 55 წუთი თან ჯანკარ არ გვილია არ გვილია და შევდივარ ქრისტიანში ასე რომ საათი 55 ხა ხა მაქსიმუმ საათი 50 ესე ზაფხულში საათი 50 ზაფხულში დაჭერება ანუ 2:10 ეს არის წარმოუდგენლად მოკლე დისტანცია აქამდე. ესე იგი წარმოუდგენა მესტიაზე რომ აი სადღაც გადასაკარგავში იყო. 8 საათი იყო რა თქმა უნდა. ესე იგი 8 საათი მანქანა უნდა ამოსულიყო და ეს 8 საათი ესე იგი ახალი ავტომანით რამდენი მივა ფოთი ზუგდით ფოთი არაკლით ზუგდით რამე ხაშავა. ესე იგი რეალურად საათი ნახევარი და 2 საათი ნახევარი მაქსიმუმ. ნუ 2 საათი ნახევარი იქნება ზუგდიდამდე 3 ამბათ ხო? არა. 2 საათი. ხო და მე რე ზუგდიდიდან კიდე უნდა გამოვაკეთე და უმეტეს 2 საათი ესე იგი. ესე იგი თბილისი მესტია 4 საათი ნახევარის ისტორია. 4 საათი ნახევარი ასე იმას ცოტა მეტი რაც აქ ცოტა ხნით ადრე იყო ხოლმე ჩემავშობაში ბაკური არა. ესე იგი ის რო სვანეთი არის სხვა პლანეტაზე დამთავრდეს. ეს არის ყველაზე უსაფრთხო ერთ-ერთი ადგილი საქართველოს საერთოდ არ ფერა ხდება და არის ძალიან ადვილად მისასვლელი. აი ეს ხსენ რო არ ნახოს ქართველი და ყველა თეორიულად ყველა მიცის რომ ეს ტი არსებობს. გუზი ხელი დავიდოთ რამდენი არ ამყოფ. ჩემი ნაცნობი თითქმის არ არის. გონიათ სადღაც შორს ეს მართლა შემიძლია თქვა რომ უფრო მეტი უცხოელი არის მესტიაში ხელი ვიდრე საქართველოს და აქ უნდა იყოს 20 30 40 ამოდეოს 100 მილიონი ადამიანი